ძალიან მარტივია. ივანიშის უნდა ჩემი ხილვა ქართულ მიწაში. ის მიხილავს მე ქართულ მიწაზე. ოდესღაც ყველა მიწაში ვიქნები. მაგრამ ის ივანიშვილი ამას ნამდვილად ვერ მოესწრებ. და რა თქმა უნდა ის მიხილავს მე ქართულ მიწაზე. რა თქმა უნდა მან პარაშინკო ეხვეწებოდა მას ხო ბოლკერდადებული ჩამოგიყვანო. ჩამოვიდა შეხვდა ურეკში და დაპირდა რაღაცეები, მე პარაშინკო მაგზრა ჩემზე საქმეები და როგორც ყოველთვის დაემალა და გადააგდო. იმიტომ რომ ხარ შეული არ შეული არ მოიტყოს და არ გადააგდოს და როგორც ცეცხლის ეშინია ჩემი ეს საქართველოს ჩამოსვლის და რასიც მის ეშინია ეს უნდა შეუსრულოთ, მაგრამ იმიტომ კი არა რომ სააკაშოს რაღაცა უნდა არაფერი არ მიდის, მაგრამ უკაცრავად კიდევ ერთხელ მოვარო, ყველაფერი რაც დავტოვე უკვე შეიჭამა და არ განადგურდა. გვინდა ჩვენ ახალი დოლარის შექმნა თუ გვინდა რომ საქართველოს გამოჭამოს საკუთარი შეხედული, გვინდა ჩვენ ახალგაზრდობას კონდეს პერსპექტივა და იყოს დაცული და სიბერეთ მათ შორის ხალხი იყოს დაცული თუ გვინდა იყოს ის რა ეს უბედურება რაც ხდება. ამიტომ გვინდა თუ არა ქართულმა ხალხმა დაიცვას თავისთავი და ერთობლივი მოქმედების შედეგად თუ გვინდა რომ იყოთ ჭაობში ბოლომდე ჩავიძიროთ. ასე რომ ამ სიტუაციაში მე ჩემ ხალხს არ დავტოვებ გაჭირებაში ეს არიწოს არანაირ ეჭვს. ჩემთვის ეს არის ჩემი ცხოვრების ნაწილი. ესე ფიქრია, ესე გეუბნებით რომ უნდა გელოდოთ ჩვენი კამერებით, რა თქმა უნდა, უნდა გელოდოთ რომ ერთჩვენიერ დღეს ჩვენ უნდა ნიკა, ჩვენ უნდა ველოდოთ, ჩვენ უნდა კი ეს საინტერესო შეხვედრა იქნება. ისე ივანიშვილი დამელოდება თავის კამერით, თქვენ დამელოდეთ თქვენი კამერებით. ისე მინდა რომ კამერა ჯენერალ კამერით დამხვდეს და მე მიწაში აღმოჩნდე, ჩვენ დამხვდეთ კამერებით და ჩვენ ყველანი დავიბრუნებთ ჩვენ მიწას, ჩვენ დავიბრუნებთ ჩვენ ქვეყანას, მაგრამ ჩვენი გამოცანა არის, ჩვენი გამოცანა კი არა ჩემი ხილვა, ჩემი გამოცანა ქართველი ხალხის გამარჯვების ხილვა, ქართველი ხალხი, რომელიც ვერ დაამარცხა პუტინმა, ვერ აიღო თბილისი, თელი მსოფლიო დაგვიდგა. ჩვენი მებრძოლები